მოგესალმებით მეგობრებო, მე ლუკა გრიგოლია ვარ და დღეს წარმოგიდგენთ პატარა ვიდეო გაკვეთილს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა დავაინსტალიროთ კომპიუტერში Euro Truck Simulator-ის ონლაინ ვერსია, ანუ ონლაინში სათამაშოდ, ონლაინ შესასრულად საჭირო აპლიკაცია. შევდივარ ჩვეულებრივად ბრაუზერში, ნუ Windows-ს გადავაყენე. რეალურად აქ რთული არაფერი არ არის, ძალიან მარტივია ინსტალი, თუმცა დამწებებს რაღაც ინსტალისას თავისებური ბურად ფაილების, გარკვეული ფაილების არქივა სჭირდება, სადაც უნდა დაინსტალირდეთ ეს და დამწებებს უჭირთ ხოლმე მიგნება. შესაბამისად, რადგან Windows-ში გადავაყენე და ახალ Windows-ზე თავიდან მაქვს დასაინსტალირებელი, ვიდეოსაც გადავიღებ და თქვენს გაჩვენებთ. შევდივართ ets2mbz.com Euro Truck Simulator-ის აი ამ საიტზე და პროფილში შევალ ჩვეულებრივად, აქ სინგინი იქნება, შემდეგ გადავდივართ დონლანჩი და 1.35 ვერსიაზე არის ახლა, აქ წერია ხოლმე ვერსია, რომელ ვერსიას თამაშობთ Euro Truck Simulator-ში ონლაინში და American Truck Simulator-ში 1.35-ზე ვართ, ორივეს, ნუ წვილმანებიც არის, აღარ ვაინტერესებს. პირდაპირ გადმოწერას ვაწვევით და გადმოვწერთ ფაილს, WinRAR ფაილს, აი გადმოწერა უკვე. ვაკლიკებ ჩვეულებრივად ორჯერ, შევდივართ და ვიწყებთ თანხმობით ინსტალაციას. Ну, ეს გამარჯობა, მეც მოგესალმები. შემდეგი გვერდი აქ რა თქმა უნდა დავეთანხმებით, ну, თუ გსურთ წაიგითხეთ, მეჭობა მას ვინმე კითხულობდეს, თუმცა ხოჩოს არც ისე დიდია. ამ შემთხვევაში ამ ლაუნჩერს არ აქვს დიდი. შემდეგი აქ, ну, რაც მითითებული გვაქვს, მე მაგალითად ვტოვებ, თუ თქვენ სადმე მაგალითად C-ში არ გსურთ შეინახვა და სადმე გინდა სხვაგან შეინახოს, კი ბატონო, თქვენი ნება დისკზე შეგიძლიათ დაინსტალიროთ და ასე შემდეგ. აი მას თქვენ თვითონ ირჩევთ თუ არა, რაც მითითებულია, მეც ასეთ რეკომენდაციას მოგცემდით, რომ იყოს ჩააგდოს იქ, სადაც აგდებს თვითონ. შემდეგი ნაბიჯი. აი ეს აქ არის უკვე საინტერესო. გვაქვს Euro Truck Simulator-ის მულტიპლეიერი და American Truck Simulator-ის მულტიპლეიერი. მონიშნულია ორივე. თუ ჩვენ გვაქვს ორივე თამაში ჩაწერილი სტეამიდან, ოფიციალურად დაყიდი უნდა იყოს რა თქმა უნდა ორივე და ორივეს თამაში გსურს ონლაინში, მაშინ ჩვეულებრივად აქ არაფერს არ ვაკეთებთ, ორივე მონიშნული უნდა დავტოვოთ და გადავდივართ შემდეგ გვერდზე, თუმცა თუ არა გვაქვს და მარტო Euro Truck Simulator-ი გვაქვს, ან მარტო American Truck Simulator-ი, უნდა მომნიშნოთ მხოლოდ ის, რომელიც გვაქვს სტეამზე ოფიციალურად ნაყიდი და რომელიდანაც შეგვიძლია ონლაინში თამაში. ესე იგი, მე American-ი არ მიყვარს, არ ვიყენებ, არ მაქვს ნაყიდი, შესაბამისად Euro Truck Simulator-ს ტოვებ. თუ ვინმეს American-ი აქვს და Euro Truck Simulator-ი არ აქვს, მაშინ ასე American-ს მომნიშნავს მარტო. და გადავდივართ ახლა უკვე მონიშნათ იმ თამაშს, რომელიც ჩვენ გვინდა და გადავდივართ შემდეგ ფანჯარაზე. ახაც დავისებურება. ვირჩევთ ფაილს, სადაც Euro Truck Simulator-ის ინსტალია გარკვეულწილად. ამისათვის ჩვენ ჯერ უნდა ნახოთ, თუ სად გვაქვს დაინსტალირებული Steam. Steam-ი სადაც გვაქვს, ანუ Steam-ი კი ვიცით ალბათ რაც არის. მე Steam-ი მაქვს დაინსტალირებული C დისკში, აი აგერ. შევდივართ Steam-ის ფაილში და ვეძებთ Steam Apps. აი აგერ, Steam-ის აპლიკაციები. Come on. Euro Truck Simulator-ი, აი ეს გვჭირდება ზუსტად. ანუ უნდა ვიცოდეთ აი ეს მისამართი, რომელიც ახლა მე გამოვიარე. უნდა ვიპოვოთ სად არის Steam-ი დაინსტალირებული და შემდეგ Steam-ში არის შიგნით ასეთი Steam-ის აპლიკაციები, ქონი, რომელშიც არის Euro Truck Simulator-ის ეს ფაილი. სწორედ იგივე ნაბიჯები უნდა ავირჩიოთ აქაც. ვირჩევთ თუ სად არის დაინსტალირებული Steam-ი, ნაგერაც Steam-ის აპლიკაციები, come on და ვირჩევთ Euro Truck Simulator-ს. Ну, ჩამოშლა საჭირო აღარ არის. პირდაპირ Euro Truck Simulator-ს ვირჩევთ. თუ ამერიკანი გვაქვს, ну, ალბათ მაგის არჩევას მოგვიწევს. სიმართლე გითხრათ, ახლა ამერიკანის ინსტალაცია არასდროს არ გამიკეთებია მულტიპლეიერის ლაუნჩერის. თუმცა იგივე ინსტრუქციებით ისარგებლებთ თქვენც. Okay, და next. Ну, სახელს მოკლედ როგორ ჩავარდეს, რა ვიცი, თქვენ შეცვალეთ აქ თუ გინდათ რამე.
next და საბოლოოდ install. ეს სწრაფად დაინსტალირა და მორჩა. ეს შეგვიძლია გამოვრთოთ, ასევე გამოვრთოთ ეს გადმოწერილი ვინ რა არის, ნუ ბრაუზერი სათქმა უნდა აღარ გჭირდება და მოდით ნახოთ. ამას გარკვეული ინსტალაცია შემდეგ კიდევ დაშირდება, თუმცა ძირითადი ნაბიჯი ლაუნჩერი ჩვენ გადმოვწერეთ. Და დავაინსტალირეთ. ახლა ეს თუ სწორად მახსოვს, მოგთხოვს. რაჯა, არც კი შედის. მოგთხოვს რაღაცების თვითონ ავტომატურად დაინსტალირებას, აპდეიტს. მონიშნულის კი არის, აქ თუ რამე მოკლედ ყველას მოუნიშნავთ, მაგრამ მონიშნული დაგხვდება და არ მოაჩვენოთ შორთ მონიშნა. Install ესე აპდეიტები 72-ია. დააყენებს აქ უფრო რადგან პირველად ვაინსტალირებ შეიძლება რამე დიდი ფაილიც დაგხვდეს, რავი, ადრე იყო ხოლმე. მაგრამ საკმაოდ პატარა ფაილებს აინსტალირებს. ეს რა ფადაც აიშო, მორჩა. ჩართვა ალბათ უკვე ყველამიცი დავაწვევით ლაუნჩ. EverTrox Simulator 2. ერთწუთეთ კიდევ რაღაც აპდეიტი მოგთხოვა. Thank you.